Ելիթա մամիսათა դածისათა დაწმიდისა სულისათა ჩვენ თან არს ღმერთი ჩემო ძვირფასებო მოგეხსენებათ რომ დღევანდელი დღე არის სულთმოფენობიდან პირველი კვირა ყოველთა წმინდათა ხსენების დღე მე გამეკვირდა ვისი ტელეფონიც მქონდა ყოველას მოგილოცეთ მაგრამ ერთეულემა თუ მიპასუხეთ ეთყობა არ გესმით რომ მეტია ნიკოლოზობაზე მეტია გიორგობაზე მეტია ნინოობაზე წარმოგიდგენიათ ადამიანის მერე დღემდე ვინც წმინდანები არიან ყველა მათი ხსენების დღე არის ხო აი ესეთ ხანდახან ზოგს ზურაქვია ზოგს ზაზა ზოგს შედარებით ნაკლებად ცნობილი წმინდანები და აი მათი წმინდანების ანუ ყველა წმინდანების ხსენების დღეა და არ უნდა ვიყოთ ჩაციკლული გარკვეულ წმინდანებზე თუ არი გიორგობა ნინოობა მიხარია თუ არა და არ მესმის დღევანდელი დღე რას ნიშნავს ამასთანაც ერთი ჩემი სულიერიშვილი გამიკადნიერდა სიყვარული და მითხრა რომ სულ დაყენებული სახით რო გველაპარაკებიო და ესეთი ფორმატითო სახელით ამ ამისთან ეხა ხანდახან ხო შეიძლება გაიხუმრო რომ ხანდახან გვეშინია რომ გიყურებთო ისეთ რა არის ისე მოიქეცით რომ ეს გაგეხუმროთ ხოლმე და თუ დამიჯერებთ და კარგად მოიქცევით სულ ხუმრობა ხუმრობით ვიქადაგებთ მაგრამ თუ კარგად მოიხედებით არ ამგონია რომ სახუმრად ქონდეს საქმე ისეთი მდგომარეობაა დღესდღეობით ეკლესიაში აი გავიხუმროთ კი ბატონო გამახსენდა ერთი რაღაც აი ჩემი ბავშვი მთელი დღე პირდებოდნენ რომ წაიყვანდნენ დიდ კინოთეატრში და უხაროდა რომ დიდ ტელევიზორში მივდივარო აი ესე უნდა გიხაროდეთ თქვენს როცა იცით რომ კვირა და შაბათი ახლოვდება რომ ღვთის სახლში მოდიხართ ეს სიხარული გააქვთ თქვენ კარგია თუ გექნებათ აი მაგალითად იწყება პეტრე პავლობის მარხვა გიხარიათ მე ვიცი რომ გიხარიათ ვისაც ვინც უკმაყოფილოები ბრძანდებით დიდი მარხვის რომ აი დიდ მარხვაში ვერ შეუძელი ისე მემარხულა როგორც საჭირო იყო ახლა გვეძლევას შანსი ეკლესიისგან ერთი თვის განმავლობაში შეგვიძლიათ ის ლაფსუსები ამოვავსოთ რაც დიდ მარხვაში ვერ შევა პირდაპირ ამიტომ არის დადგენილი პეტრე პავლობის მარხვა პეტრე პავლობის მარხვას ეკლესია ძველი საუკუნეებიდანვე იცნობს მაგრამ ოფიციალურად 327 წელს როცა კონსტანტინოპოლში აშენდა პეტრე და პავლეს სახელობის ტაძარი მაშინ დადგინდა და დადგინდა მხოლოდ ერთი რამის გულისთვის რომ ეკლესია არ იცნობდა მარხვას აღდგომიდან 50 დღემდე 50 დღე იყო მსგებსი ჩვენზე მოკრძალებული ხალხი იყო და ჩვენსავით ბუნებრივია ნაყროვანებაში არ იქნებოდნენ ჩვენ თანამედროვე რეალობაში შევამცირეთ იმიტომ რომ ეხლა 50 დღე ადამიანს მისცე განლაღების უფლება წარმოვიდგინეთ რა დღეში ჩავარდება ხო აქედან გამომდინარე შემცირებულია მარტო ბსკინვალეში ვიდეულში არის მსგებსი და არ არის მარხვა და აი ეხლა ღმერთმა ეკლესიამ მოციქულების დადგენილია ეს მარხვა განაჩინდა ესეთი არსებობს მოციქულთა კანონები და არსებობს მოციქულთა სწავლანი მოციქულთა სწავლანი დღესდღეობით დამახინჯებულია ბევრი რაღაცები არის ცოტა ასე ვთქვათ შეტანილი რაღაც გარკვეული არასწორი სწავლებები მიაწერეს მოციქულებს მაგრამ ერთი რამე წერია გარკვევით რომ თუ ვინმე ოდესმეო ნაოსნობაში იყოსო და ვერ დაიცვაო კარგად დიდი მარხვა და აღდგომის დღე მაშინ ხალ ტელევიზორი არ იყო ინტერნეტი არ იყო და ვერ იგებდნენ ზუსტად ოდეს იყო აღდგომა და ოდეს ეწყებოდა მარხვა აი იმათო იმათ განსაკუთრებითო იმარხულონ ეს ერთვიანი ეს მარხვა მოგესწრებოდა ერთკვირიანი შეიძლება იყოს ორკვირიანი ერთთვიანი 45 დღიანი მაგრამ თავარი ის არის რომ თქვენ გიხაროდეთ თავარი ის არის რომ თქვენ გაიგოთ რა არის პეტრეს რწმენა და რა არის პავლეს ეს თქვა საქმეები პავლეს სიბძნე რაში მდგომარეობს მე არ ვიცი თქვენ წაკითხული გაქვთ თუ არა მე ყოველთვის გთხოვთ და ყოველთვის გირჩევთ რომ წაიკითხოთ ხოლმე საქმე წმინდათა მოციქულთა ეს არის 4 სახარების შემდეგ ლუკა მახარებლის მიერ დაწერილი წიგნი რომელიც ასე თქვა ცოცხლად გადმოსცემს მოციქულთა მოღვაწეობას ლუკა იყო კურნალი მოგესწრებათ ხშირად იყო პავლე მოციქულთან და პავლე მოციქულის ზეგავლენის ქვეშ და ფაქტობრივად პავლე მოციქულის ცხოვრება და მისი მოქცევა არის საქმე წმინდათა მოციქულთა. რა თქმა უნდა, ეს სხვა მოციქულებიც არის, მაგრამ პირდაპირ შეიძლება ითქვას, რომ ეს არის პავლე მოციქულის მოღვაწეობა. და თანამედროვე მისიონერები ამბობენ, რომ 100 თანამედროვე მისიონერი ჭირდება იმ ღვაწლის განმეორებას, რაც პავლე მოციქულმა აღასრულა. ეს არის სასწაული. ამას ვერც ერთი დღევანდელი თანამედროვე ვერც ეპისკოპოსი და ვერც ათეულობი და ასეულობით ეპისკოპოსი ვერ გაიმეორებს, რატო? იმიტომ რომ ეს ადამიანი იყო ჭური სული წმინდისა. ასევე პეტრე იყო ჭური სული წმინდისა და თუ ჩვენ გვინდა რომ ჩვენც ვიყოთ ჭურნი სული წმინდისა, აი უნდა მიუბაზოთ პავლეს და პეტრეს რწმენით და სიბრძნით. რაში მდგომარეობდა მათი წმე და მათი სიბრძნე, ამას თანდათანობით მოგახსენებთ, ამას თქვენ წაიკითხავთ აუცილებლად.
შემთხვევით არ არის რომ დღეს ბავშვებს განსაკუთრებით მოვეფერე, იმიტომ რომ ბავშვები მართლაც მინდები არიან, ისინი სანამ არ დაიწყებენ უკვე შეგნებულად ცოდვას, მათ ერთი ცოდვა ჰქონდათ, რომელიც ნათლისღების დროს აღიხოცა და აი ამის მერე ბავშვი არის უმაკო, მაგრამ დღევანდელი ბავშვები ცოტა გამიჭირდება რომ თქვა უმაკოები არიან. უკვე იმდენად დაბინძურებულია მათი ცნობიერება, მათი ენა, მათი თვალები, მათი ყურები, აი სიბინძურის ყურებით, რაც ინტერნეტშია, არ მგონია რომ ჩვენი ბავშვები წმინდები იყვნენ. ასე რომ მაინც აი პატარა პარალელს გავავლებ კიდევ, მე მიწევს ჩემი შვილებიდან გამომდინარე საბავშვო ბაღში და სკოლაში შესვლა, საპატრიარქოში შესვლა, სამსახურებში შესვლა. ძალიან დიდი განსხვავებაა ჩემო ძირფასებო საბავშვო ბაღსა და უკვე სკოლას შორის. საბავშვო ბაღი ეს არის პატარა სასუფეველი, თაცა ესეთი ლამაზად ჭიკჭიკებენ ბავშვები. თუ იქ ბოროტი ძიძა არ გამოერიე, რა თქმა უნდა, და არ ჩაარტყა ბავშვს და არ გაუმწარა სიცოცხლე. აი სკოლაში ცოტა უკვე არეულობა, იქ უკვე ისეთი ჩაცმულები დადიან ბავშვები, რომ უკვე გაგვიჭირდება, რომ მათ ანგელოზები უწოდოთ. და აი სამსახურებში რა ხდება, თქვენ ჩემზე კარგად იცით. და არ ჯობია, რომ როგორც საბავშვო ბაღში არის ჟრიამული სიყვარული, უბოროტობა, განუკითხაობა, ჩახუტება და უმანკო მოფერება და სიყვარული, ასე იყოს სკოლებში, ასე იყოს სამსახურებში, ასე იყოს ოჯახებში, უნდა იყოს წესით. აი მოდი ჩვენ შევეცადოთ, რომ აი ამ მარხვაში განსაკუთრებით ამას მივაღწიოთ. მე მგონი ძნელი არ არის, დაიწყეთ თქვენი თავიდან. ეხლა ვიცი ზოგიერთი მაშინ თავის ქმარს მივარდება, რომ აი მამაო შეძა თქვაო, რომ ნუ იქცევი ასეო. არა, ჩვენიდან დაიწყოთ, ჩემო ძირფასებო. მე ჩემიდან დაიწყებ, თქვენ თქვენიდან დაიწყეთ, რომ მარხვის პერიოდში იყავით განსაკუთრებულები. ძალიან მიყვარს, თორსა მარხვა იწყება. რატო? ცოტა მეტი ხალხი მოდის ხოლმე და ის ხალხი მოდის, ვისაც გონია, რომ მარტო მარხვაში უნდა იყოს ქრისტიანი. მე კიდევ ვცდილობ ხოლმე, რომ აი ამ მარხვაში მოვასწრო, რაც შეიძლება მეტი ხადაგება, მეტი საინტერესო საუბარი. დიახ, დღეს დიდი კონკურენცია. ძალიან ბევრი მოძღვარი დარჩა მრევლის გარეშე. ძალიან ბევრი ეკლესია უკვე განახევრდა. ძალიან ბევრგან კანტიკუნტად დადის ხალხი. და მე არ მინდა რომ ასე იყოს ნარიყალაზე. იმიტომ კი რომ სამთელი გაიყიდოს და თქვა შესაწირავში ვიღაცამ, მე ვიცი ვინ დრას აგდებს, არ მაინტერესებს. მადლობა ღმერთ, ჩვენ შივრები არ ვართ. უბრალოდ ის მინდა რომ მეტი ადამიანი განათდეს, მეტი ადამიანი განსულიერდეს, მეტი ადამიანი გახდეს ვითარცა პეტრე და ვითარცა პავლე, რომ იყოს სიყვარული წმენა და იმედი ჩვენში. ეს მინდა რომ იყოს, თორე ხო ხედავთ რა მდგომარეობაშია ჩვენი ქვეყანა. ძალიან ძიმე მდგომარეობაშია, პირდაპირ გეტყვით. მე არ მიყვარს ხოლმე ამის გაბუქება, მაგრამ ერთი ბასტიონი, ერთი კუნძული, სადაც სიმშვიდე და სიყვარული სუფევდა და არ იყო ინტრიგები, იყო საპატრიარქო, იყო ეკლესია და ხედავთ უკვე ერის სულმა როგორ შეაღწია უკვე აქაც. ერის სული პირდაპირ შედის უკვე საპატრიარქოშიც, იმ უარგისი თანამშრომლებისთან გამომდინარე, ვინც კევის ღეჭვით და დაგვიანებით მიდიან საპატრიარქოში და უხეშად ელაპარაკებიან სასულიერო პირებს და მოწოდების სიმაღლეზე არ არიან პირდაპირ ვიტყვი და ვიცი ვინც არიან ისინი. ასევე თქვენ არ ვიცი, ინტერნეტში ნახეთ ალბათ, ხო? ესე X ფაქტორით რაღაც ერთი გადაცემა არის უკვე დელ მონაზონი, არქიმანდრიტი, ვინმე ფოტიოსი იღებს მონაწილეობას მაღალი იერარქების ლოცვა კურთხევით თურმე. შედალოცვიო, თუ სიმღერა დაშფანდურა გინდოდა, რაღაც იმოსებოდი მონაზონად, მინდა გიშალა. ეს უკვე იმდენად გაეროვდა ეკლესია, იმდენად ერისული შევიდა, რომ ვერ ხვდება, რომ დელ მონაზონი და არქიმანდრიტი არის მონაზონი, ანუ ეს არის განმარტოებით განშორებული ბერი, მაცხოვრებელი. ის არ უნდა დაბრუნდეს. წარმოგიდგენიათ ახლა თქვენ არ გაგეცინოთ ახლა რომ გრიგო ხანძთელი რომ გამოვიდეს ყველაზე ნიჭიერში და იმღეროს თქვა, ან ლექსი რომ წაიკითხოს. ასაშინელება იქნებოდა, ხო? აი ესეთი რამე წარმოვიდგინეთ თქვენ, მაგრამ უკვე იმდენად გადაგვარდა თანამედროვე ქრისტიანობა, როცა ვიტყვი ხოლმე რომ ეს არ შეიძლება. აი მამაო, რა შეიძლება კაცო, შენიერი ხმა აქ. ძალიან კარგია, იგალობოს იმ ხმით, არ შეიძლება? იმ ხმით იგალობი, ადიდე ღმერთი და ანგელოზები რაღა ვიღაცას ეჯიბრები, შედა სასაცილოა სამარცხვინო რო არ იყოს. და ეს ყველაფერი რაკაც მოხდება. ჩვენთანაც იმღერა ერთმა არქიმანდრიტმა, დღევანდელმა ეპისკოპოსმა, ოღონდ იმდენად კარგად მღერისო საპატრიარქოში იმღერა და პატრიარქის ოსაკურთხევით იმღერა. ოღონდ X ფაქტორში არ გამოსვა და არც არ შეჯიბრებია. უბრალოდ იმდენად ხალხური სიმღერები იმღერა, ყველას რო უყარს, რომ ამით არ დაშავებულ არ, თუმცა რუსეთშიც განეკითხეს მერე ის ერთმა პროფესორმა, რომ რა ხდებაო, აი მე ვიციო საქართველოსიო, ასეთი რაღაც მოხდაო და იქ უარესი მოხდა. ჩვენ რომ გამიკითხეს, მერე იქ უარესი მოხდა. ასე რომ მოდი განკითხვას თავი დავანებოთ, უბრალოდ გირჩევთ, რომ თქვენ თავში ყველაფერი ეს გამოასწორეთ
და ძალიან გთხოვთ კიდე, ვიცი რომ თქვენ დამძიმებული ხართ უკვე, როგორც კი შეხვალთ სასულ უნივერსიტეტში, სოციალურ ქსელში, ნახავთ ხო იქ გარკვეული მიტროპოლიტი უკვე წმინდანის რანგში ყავთ აყვანილი და ნეტარია დევნილი სიმართლისათვის 24 საათი პატრიარქს განეკითხავს. ვინც განკითხვა შეიძლება ის დევნილი არავის არ იქნება სიმართლისათვის დაიმახსოვრეთ კარგად. და ის ხალხი, აი მინდა ერთ ყველა გამოირჩევა ერთი რამით. ვინც იქ ძალიან ბევრს ლაპარაკობს, ერთი ნორმალური არ არის მათ შორის, რომ დაუჯერო და გავყვე მე. ველოდები გამოჩდეს ვინმე ისეთი პიროვნება, რომ უთხრა მე შენ გვერდზე ვდგევა. ასეთი პიროვნება არის კათალიკოს პატრიარქი ილია მეორე, რომელიც დუმს მამა რო ხედავს, რომ შვილები გაქსუვდნენ და ძალიან ძიმე მდგომარეობაში არიან, ტირის და თავის თავს აბრალებს, რომ ეს ყველაფერი ჩემი ბრალია, ვერ გავზარდე ესენი და უღირსად ვაკურთხე ზოგზოგიერთები. და ესეთი ძალიან ცუდია, ეს თოცა პატრიარქი დუმს. მე ღმერთი მოქმედებს და ღმერთი რომ მოქმედებს, ხედავთ რა ხდება კიდე უგმერე. ეხლა არი ფიქრო, რა ხან мама ეკთვიმეს მანქანა დაისეთყვა, мамаო ძალიან ცუდვილია და მე ჩემი გადარჩა. ხო ეს არი ფიქროთ ეხლა. ხო ძალიან ესეთი დაბალ დონეზე ხადაგებენ ზოგიერთები, რომ აი მიწისძვრა რომ მოხდა, ეს სოდების ბრალია რა. სად არ მოხდა წმინდანები ცხოვრობენ იქა? აუბედურებ ასეთი მსჯელობა, რომ ვისი მანქანა დაისეთყვა, ცოდვილი იყო, ვისი არ დაისეთყვა, ესე გლდანი ყოფილა დასაქცევი თურმე, იმხელა სეთყვა მოსულა გულში და მუხიანი არა, ხო? ხო შეიძლება მუხიანში მოვიდეს, მართლა დაგიფაროთ უბრალოდ, ხო? ალბათ ესეთი მსჯელობა არ გინდათ, რომ ის ესე მოუვიდა, ამას ესე მოუვიდა, ხო, იუმორი ხომ თხოვე და იმიტომაც ჩავაქსევე იუმორი. ასე რომ არ მოხდეს ჩემო ზურფასებოდა, ბევრი საუბართო თავი აღარ შეგაწყინოთ, ძალიან საინტერესო ჩანახატი ვნახე სულიერი ადრე გითხარით წერილი უფლისგან იყო ძალიან საინტერესო იყო და ახლა არის გასაუბრება მფარველ ანგელოსთან. თქვენ იცით რომ ეკლესიური სწავლებით ყველა ადამიანს ყავს თავისი მფარველი ანგელოზი. აქაც დავძენ კიდე დავამატე ბევრი მინდა რომ გითხრათ ყველა ადამიანს ყავს მფარველი ანგელოზი. მუსლიმანი იქნება, კათოლიკე თუ ვინც იქნება. ადამიანი როგორც კი დაიბადა, მას ეძლევა ანგელოზი, რომ ადამიანია და იმიტომ. მე რა რომ მართმადებელი არ არის. მაგრამ როცა ინათლება უკვე მართლმადიდებლურად, მას ეძლევა უკვე მფარველი ანგელოზი ნათლისღების და მესამე მას წმინდანი ყავ კიდე, ხან ერევათ ხოლმე, ბატო გიორგობაზე მილოცავენ ხოლმე შენი ანგელოზის ხსენება. არა, წმინდა გიორგი ანგელოზი არ არის ჩემო ძურფასო. წმინდა გიორგი არის დიდ მოწამე რო ადამიანი. ერთმანეთში არ უნდა აგერიოთ ეს. ანუ თუ შენ ხარ მართლმადებელი, სამი მფარველი ანგელოზი გყავ. ერთი როგორც ადამიანის, მეორე როგორც მართლმადიდებელის და მესამე შენი მფარველი წმინდანი, რომელიც შენ გიფარავს. ეს დაიმახსოვრეთ კარგად. ესეთი დიალოგი შედგა. ერთმა ადამიანმა მოაზროვნემ დაწერა, აი თქვენ წარმოიდგინეთ, რომ საღამოს დაიღალე უკვე ამ ინტერნეტ ქსელში ამ ვიღაცასთან ფლირტით, მაიმუნობით, მოკლედ განკითხვით, კვაზე დარიგებით, მოწონებებით, ლაიქებით და ყვავილებით და ვარდებით და მიიხედე გვერდზე და ხედავ რომ ის შენთან ანგელოზი. მართლა კი არ წარმოვიდგინოთ ახლა რომ ანგელოზი ის, მაგრამ უბრალოდ ასეა თქვათ. და გეკითხება ახლა ის ანგელოზი, ან შენ დაუსვავ კითხვას, ხო? მოგწონს თუ არა ჩემი ცხოვრება? ან ეს დღე, რომელიც ასე დამთავრდა, დაღლილი და დაკანცული და დადეპრესირებული რო ხარ. როგორი იყო ეს დღევანდელი დღე? ანგელოზი ეუბნება ასეთ რამეს, რომ აი მოდი დავიწყოთო დილიდან, როგორი იყო შენი დღეო? ეს ფიქრობ თქვენ დაგამახსოვრდებათ და გაგახსენდებათ ყოველთვის რამდენი დილა გათენდება და რამდენი დღე დაღამდება. ანუ ანგელოზი ეუბნება ამ ადამიანს. დავიწყოთ დილის ლოცვებიდან. ჩვენი ცხოვრება ხო უნდა იწყებოდეს დილის ლოცვებით? უნდა იწყებოდეს, მაგრამ არ იწყება. ჩქარობდი, გინდოდა დროზე დაგემთავრებინა. სამზარეულოდან საამო სურნელი იგრძენი, შიმშილმა გძლია. უცებ უგულოდ დაამთავრე ლოცვა და სამზარეულოსკენ გავარდი. მე მგონი გეცნოთ ეს მდგომარეობა, ხო? არა მარტო სამზარეულოსკენ, არამედ კიდე არის რაღაც ადგილები, რასაც ჩვენ აუცილებლად უნდა მაკიაჟი, რაღაცები ჩავიტაროთ, ერთი საათი უნდა დავხარჯოთ უაზრო რაღაცებში, მაგრამ დრო არ აღჩება და თუ გჩება, ერთი გთხოვოთ, რომ თქვენი ლოცვები ჩაიწერეთ რა. დიქტაფონით ჩართეთ და ჩაიწერეთ როგორ ლოცულობთ. თუ ვიდეო იქნება, უფრო კარგი იქნება, თქვენ სახეს დააკვირდით როგორ ლოცულობთ. მე მგონი კომენტარი ზედმეტი იქნება აქ. მერე გახვედი ქუჩაში. მეზობელი შეკვდა, ლამაზი მოხდენილი მანქანა ყავს. ახალი მანქანა იყიდა მეზობელმა. მოგეწონა, ინატრენ ეტავი ეს მანქანა ჩემი იყოსო და შეკშურდა. შეიძლება მანქანა არა, მაგრამ ახალი კაბა დაინახე, ახალი ფეხსაცმელი, ან გათხოვდა და კარგი ხმარი ყავს. რა დაგემართა ამ დროს? თქვენ არ გეხებათ, თქვენ ხო შურიანები არა ხართ? მე მშურს ხომ ხანდახავ დავინახავ, სხვა ღვდლებს კაი მანქანით რო დადიან და კარგად რო არიან. ანუ შეკშურდა ხო, როგორც კი დავინახეთ მეზობელი ნათესავია ნახლობელი თანამშრომელი შეკშურდა. მე
Kuchashi rom gadadiodi, kasebs ekheba da sheileba kalebsats. Lamazi kali dainakhe. Survili agezra, nebam shegipro, tvali ver muatsile. Surilma gzlia da fikrit imurushe. Qomobs matskhovari rom ins gulistkme chekhedavs, man upe imurusha da tam tu nari qalazi amokhvedit da amdeni shishveli rusi turisti da ukrainet turisti dainakhe mitumetes gadairevi saertot, kho? Ay nakhet rapirobebshi gvitsevs khovreba chemo dvirpasebo. Sashneli mdgomareoba. Nu gecinebat yumori itkhove da yumorets imtom gaurie. Memtrale kasi dainakhe, dilidan rom shemtrali iqo da pegze veridga, daetsa vegaradga, shen ara aqene, ar sheibrale, gaitsine da gza ganagrze. Eseti mdgomareobats ari, kho betu dagvinakhavs. Bonji, ese vitsit khome bonji, es azizgaris nakhis matkhovari. Arts miusuluvar da arts aguiqenebia. Erti magas gamaxsenda, chem tavze ar vitqi, ubat ati rame martla moqta, bavshi rom meiqane bavshi. Իկავე ორი გაბწკინებული სახით ჩანთოსანი იეღოველი დგა, თავისი ბანერი აქვს გამოტანილი და რომ დამინახეს ბუნებრივი არესია მათ იმათ ეგონა ახლა გადავიდოდი და თავზე დავაფარებდი იმათ იმ ბანერს და დაუწებდი ჭეშმარიტებაზე საუბარს. ახლა მეტი საქმე არ ამქონდა რომ გლის თავზე сахарება ვიკითხო. იქავე ზუსტად 12 რაში იყო კაცი დაგდებული ნასვამი თელი ღამის ეთყობა. მივედი ეს კაცი დავაყენე, არა იმიტომ რომ იეღოველებს დაენახათ. Ამას მართლა ავაყენე ტაქსი გამოუძახე, იქა ტაქსი ხო ყველგან არ უცბად მოვიდა ტაქსი, თანხა გადაუხადე, ცოტა თანხაც მივეცი რომ სახში რომ ისულიყო და რაღაც ეყიდა და შევედი საბავშვო ბაღში. აი ქადაგება რა არის ჩემო გვირფასებო. რა საჭიროა? იეღოველი დგა, იქ ქადაგებს შეშმარიტებას და გვერდზე 2 მეტრაში უგდი ადამიანი, რომელიც იეღოველი არ არის, თორე ალბათ ააყენებდნენ, ხო? აი როგორ უნდა იფიქრო თქვენ? მე ჩემ თავს კი არ ვიქებ, მე ეს сахарებიდან ვიცი და ეს პატარიკებიდან ვიცი და იმიტომ გავაკეთე თორე შეიძლება არც მე არ გამაკეთებინა მსგავსი რამე. Ნუ გეჩქარება, ნუ სად, კარგად მიიხედ, მოიხედე მარხვაში მაინც. მარხვაში ხო გთხოვენ მამები რომ ის თანხა თქვენ რომ ხორჩი არ გადაიხდით, ჯობია ამ დროს რომ მოწალება გასცეთ. შემდეგ მეგობარებთან პოლიტიკაზე დაიწყეს საუბარი. უამრავ ადამიანს დასცინე. ხო იცით ხოლმე, ხო სამსახურში როგორც მივედით, აუ გუშინ უკურე ნათელაშვილის გამოსვლა რო იყო, აუ რა მაგარი იყო, აუ ის ნახე ის აძეზღარის გიჩი და ის მაჩვი და მოკლეთ მაიმუნი და ასე შემდეგ. ესე ვერთობით ჩვენ. საძეზღრობაა ჩემო ძირფასებო ის. ისინი ჩვენ დაკი მასხარები არიან ისინი, რომ არცეთი პოლიტიკოსი ნორმალური არ არის პირდაპირ ვიძახი. თუ პოლიტიკოსი ხარ ნორმალური ვეღარ იქნები, იმიტომ რომ ისია დღევანდელი პოლიტიკა. დამოუკიდებელი პოლიტიკა არის მართლმადებლური ქრისტიანობა. ნამდვილი მოქალაქე ხარ შენ სასუფეულის და იმ წმინდანების დახმარებით ცხოვრობ დედამიწაზე. დანარჩენი ისინი არიან ანამერეკის პოლიტიკოსები ან რუსეთის ან დასავლეთის. ისინი არცეთი დამოუკიდებელი. ვინც დამოუკიდებელია, ისინი სასუფეველში არიან დღესდღეობით, დაიმახსოვრეთ კარგად. ანუ პოლიტიკა შეეშვით და თუ დაიწყეთ პოლიტიკაზე საუბარს. ყველაზე მეტად იმაზე მტკივა გული რომ უცოდველი გონია თავი. ეს კი ამპარტავნება და ყველაზე დიდი ცოდვა. აი მას გეუნება შენი ანგელოზი. პოლიტიკაზე ილაპარაკე, განეკითხეო, იქ ხალი დაინახეო, იმრუშეო და ყველაზე ძაანო იმაზე მტკივა გულიო რომ შეიძლება არც ერთი აქედან არ გააკეთე, მაგრამ შენი თავი სხვაზე უკეთესი გონია და ამაზე მტკივა, ო მე ძალიან გული ჩვენი ფარველი ანგელოზი გეუნება. რა უნდა გავაკეთოთ? ანგელოზი გეუნება. უფალი ეძებე, ყოველ წუთს, ყოველ წამს, არასოდეს არ დაივიწყო და გამუდმებით იფიქრე მასზე. ანუ ფიქრი, ხსოვნა უფლის შესახებ არის ყველაზე დიდი დახმარება. რომ ვერ ვიპოვო, ჩვენ შეიძლება უპასუხოთ, ხო? აი სად არის, აბა როგორ რა, რანაირად ნახო უფალი. იპოვი, გაუღე გული, თვითონ მოვა შენთან, სთხოვე და მოქცემს, მოინანიე, მოგიტევებს, ილოცე და მოგისმენს. ყოველთვის გახსოვდეს, რომ უფალს ძალიან უყვარხარ. 1000-ჯერ და 10000-ჯერ უფრო მეტად ვიდრე შენ ამის წარმოდგენა შეგიძლია. აი ჩვენ ხო ერთმანეთი ხან გვიყვარს, აი ჩემი მოძღვარი მიყვარს, ჩემი სულიერი შვილი მიყვარს, მაგრამ თქვენ ვერასოდეს ვერ წარმოიდგენთ, აი მთელი დედამიწის მოსახლეობის სიყვარული რო ერთად ავიღოთ, ღვთისმშობლის და უფლის ერთი წვეთი სიყვარული გადაწონის ჩვენ ოკეანეებს და ჩვენ ზღვებს. აი არასდროს არ წარმოიდგინოთ ეს რამხელა რამეა. უბრალოდ იცოდეთ რომ როგორც დედას უყვარს შვილი, როგორც მამას უყვარს, როგორც რა ვიცი, ყველაზე ძვირფას ადამიანს იმაზე, აი ვიცი, ძალიან ვერ ციფს ვერ დავასახელებ, იმაზე მეტად უყვარს ღმერთს ყველა ადამიანი. ნებისმიერი ფიქრის ან სურვილის დროს სულ ცოტათი ადრე წამის მეასები ადრე დაფიქრდი. როგორ მოიქცეო და უფალი შენ ადგილზე, შენც ისე მოიქეცი თუ მას
ცხოვრებაში დანერგავ, მიეჩვევი ნაკლებად შეცდები და უფრო მალე მიხვალ ღმერთთან. Და ბოლოს ახან პეტრე პავლობის მარხვა იწყება. Pavle Mociculis სიტყვები მინდა დაგამახსოვრდეთ, დაიწერებოდა ბუნებრივია თქვენ ამას მე გაიზიარებთ, რომ როგორ გავატაროთ მარხვა და როგორი უნდა იყოთ ქრისტიანები. Მუდამ ხარობდეთ, ილოცეთ ერთთავად, მადლიერი იყავით ყველაფრისათვის, ვინაიდან ეს არის თქვენს მიმართ ღვთის ნება ქრისტე იესოში. Ღმერთმა დაგლოცოთ ჩემო ძვირფასებო, ღმერთმა გაგაძლიეროთ, მუდამ იხარებდეთ, მუდამ ილოცვიდეთ, მუდამ გიყვარდეთ, არ განეკითხოთ, გონებით არ იმრუშოთ და ღმერთი იქნება თქვენთან და თქვენ იქნებით ღმერთთან. გილოცავთ პეტრე პავლობის მარხვის დაწყებას, ღმერთმა მოგცეს პეტრეს წმენა და პავლეს სიბძნე, ჩვენთან არს ღმერთი. არ სწორია.